Როგორ უნდა შეირჩეს სახელმწიფო კანდიდატურა საკითხზე დღეს პარლამენტში მორიგი შეხვედრა გაიმართა. ომბუდსმენის შერჩევის წესზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად იმსჯელეს. Როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, შერჩევის პროცესში სამოქალაქო საზოგადოებას სრულად უნდა იყოს ჩართული. ქართულ ოცნებაში კი საკანონმდებლო ცვლილებებზე საუბრობენ, რომელიც მათი თქმით ომბუდსმენის არჩევის წესს შეეხება. თუ პოლიტიკოსები იქნებიან მთავარი მონაწილეები კანდიდატების დასახელებისა, ეს იქნება დიდი ალბათობით დაკავშირებული პარტიასთან დაკავშირებული კანდიდატები და ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებელი ომბუდსმენი და არა პოლიტიკურად დაკავშირებული ომბუდსმენი რაღაც პარტიასთან. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ გუშინ განაცხადა, რომ დაუჭერს ხარს საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიერ შერჩეულ კანდიდატს. კარგი იქნება თუ კი სწორედ ასეთი ინკლუზიური და საზოგადოებრივი ორგანიზაციების მონაწილეობით იქნება სწორედ ეს პროცესი. Აცდენა პრაქტიკულად არ გვაქვს, უამრავი საკითხი იქნა დაყენებული, ამ ყველაფერს სისტემატიზაციას გავუკეთებთ და მაქსიმუმ 3-4 საათის განმავლობაში წარმოგიდგენთ კონკრეტულ გეგმას, რომელიც უზრუნველყოფს ინკლუზიურობას, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ არასამთავრობო სექტორის ჩართულობაც იყოს მაქსიმალური ხარისხით, რაც კი შესაძლებელია, გათვალისწინებული და ასევე ჩვენი ოპონენტების გუშინდელი აზრებიც იყოს გათვალისწინებული. არ გამოვრიცხავთ მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებსაც. ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად ევროკომისიამ საქართველოს რეკომენდაციების შესრულება მოსთხოვა. 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი სახალხო დამცველის არჩევას ეხება. მოქმედ ომბუდსმენს ნინო ლომჯარიას ვადა მიმდინარე წლის დეკემბერში ეწურება. სახალხო დამცველის შერჩევის წესსა და ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებაზე დღეს ოპოზიციის ნაწილმა შემაჯამებელი შეხვედრა გამართა. Parlamentში ოპოზიციის ნაწილი შეიკრიბა, რომლებიც ქართულ ოცნებასთან ერთად სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობას არ იღებენ. პარტია ლელო სტრატეგია აღმაშენებელი და ნაციონალური მოძრაობის წევრების თქმით, ომბუდსმენის შერჩევის პროცესი გამჭირვალე უნდა იყოს. ოპოზიცია გეგმავს მხარი არასამთავრობო სექტორის მიერ შერჩეულ კანდიდატს დაუჭიროს. ის პოლიტიკოსი ან პოლიტიკური ძალა, ვინც მიეხმარება ქართულ ოცნებას საკუთარი სასურველი კანდიდატის გათრევაში, იმაში რა ქვია საქართველოს პარლამენტში, ანუ სახალხო დამცველის პოზიციაზე, ის ჩამოიწერება ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ჯგუფებიდან. ეს არის შეულებრივი წყალგამყოფი და ტესტი ყველასთვის. ამისთვის რეაგენტის ნამდვილად კარგი იქნება, მე ამას ხარს დავუჭერთ. ჩვენ ამ სამუშაო პროცესში, ასე ვთქვათ, აქტიურად ჩართვის შემდეგ და მუშაობის შემდეგ წარმოვაჩენთ იმ კანდიდატებს სამოქალაქო სექტორთან ერთად, რომელსაც ხარს დაუჭერთ და მე ვფიქრობ, რომ ეს კანდიდატები იქნებიან ნამდვილად ღირსეულიდან ამოუკიდებელი კანდიდატები. რაც შეეხება ქართულ ოცნებას და რაც შეეხება ბატონ დინარაძის განცხადებას, პირდაპირ არის ეს განცხადება იმის მანიშნებელი, რომ რა თქმა უნდა ისინი არაპირებენ დამოუკიდებელი სახალხო დამცველის არჩევას და ისინი არაპირებენ ზოგადად ამ მნიშვნელოვანი პუნქტის შესრულებას. დღეს ეს ერთადერთი დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც ქვეყანაში დაგვრჩა, არის სწორედ სახალხო დამცველის ინსტიტუტი და სწორედ ეს დამოუკიდებლობა შენარჩუნებული უნდა იქნას, ამიტომ არის ძალიან კაფიო მოთხოვნა ევროკავშირის, რაც შეეხება სახალხო დამცველის დანიშვნას და ჩვენ შესაბამისად ველოდებით არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დასახელებული კანდიდატებს. სახალხო დამცველის არჩევის წესთან დაკავშირებით საკუთარი საკანონმდებლო ინიციატივა აქვს პარტია მოქალაქეებს. ლევან იოსელიანი თვლის, რომ კენჭისყრა ღია უნდა იყოს და საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომელი დეპუტატი ომბუდსმენის რომელ კანდიდატს უჭერს მხარს.